თუ გინდა, რომ შენი მანქანის სპიდომეტრის ვიზუალი იყოს უნიკალური, მაშინ ამ ვიდეოს უყურე ბოლომდე. ვიდეოს ბოლოს დაგხვდებათ საჩუქარი. მოკლედ, ჩემ მანქანაზე მინდოდა სპიდომეტრის დაფა შემეცვალა. მიმართე კომპანიას, რომელსაც ქვია Speedface. Speedface გთავაზობთ უნიკალურ დიზაინებს თქვენი სპიდომეტრისთვის. ეს ყველაფერი არ ხდება მხოლოდ E46-ზე, ხდება სხვა მანქანებზეც. შეგიძლიათ მისწეროთ მას პირველ რიგში და ყველა დეტალს მასთან ერთად გაივლით, იმიტომ რომ არის ძალიან კომფორტული ადამიანი, აგიხსნით ყველაფერს დეტალურად, რა როგორ ხდება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩემს ვიზუალს, ჩემი ვიზუალი არის M3-ის ინსპირაციით გაკეთებული, პატარა ლოგო არის დამატებული, ხედავთ ვიდეოშიც ალბათ. ესეთი მინდოდა ყოფილიყო და ზუსტად ისეთი არის, როგორც შევთანხმდით და 100% ვუწევ რეკომენდაციას. რაც შეეხება ჩემ მაყურებელს, პირველ რიგში გთხოვთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო. თუ Speedface-ში თქვენ გადაწყვეტ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი დიზაინი, მაშინ აუცილებლად მიმართეთ პრომოკოდით CANDY46 და თქვენ მიიღებთ 15%-იან ფასდაკლებას. ვიდეო სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ თქვენი აზრი, მე კიდე შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.